კლიენტი მოგვარგინდა. ზანგირემზე ისტორია მოგიყვეთ, ზანგირემზე არა? ტელევიზორს უყურებდი თამაშს, გესმით? რონალდო ჰეისი ქარივით გარბოდა, სანამ ნახევარმცველს გაექცა. ბოლოს რქები ამოუვიდა როგორც ირემს, როგორც ფურირემს. შემდეგ მიწაზე დაეცა, ადგა ისევ გაექცა და ტაჩდაუნი. დარგოდი გული ბოდვა. მომისმინე, მე შენ არ მაღელვებ, ნურ შენ იღელვებ შენზე, მე შენზე არ ნერვიულობ, თუ შენ არ ნერვიულობ.